მოწების აკრძალვიდან ერთი თვის თავზე კანონმდებლები რეგულაციების აღსრულების ეფექტურობას ამოწმებენ. ამ მიზნით ჯანდაცვის კომიტეტის წევრები დღეს ერთ-ერთ სამედიცინო დაწესებულებას ესტუმრნენ. Monitoringis parglebshi datsesebuleba vizualura daatvalieres da med personals tambakos moçevis amqrzalavi nishnebi daurigis. Vestumret ertet sametsur datsesebulebas, radgan saertot es kanoni, sigaretis agzalvis kanoni, tambakos gareshe qopna, es chamtelobas emsakhureba da savisava davitsqot pirl shemoçeba sametsur datsesebulebidan da svatashoris ამორჩეული იყო სამედიცინო დაწესებულება ესე სპონტანურად, არც არავინ არ იყო გაფრთხილებული, მივედით და სხვათა რაც შევხედეთ, აბსოლუტურად ყველაფერი შესრულებულია უმაღლეს დონეზე, არის ადგილიც სადაც შეიძლება მოიწვიოს თამბაქო, არის სტიკერები გამოკრული, მედპერსონალიც ყველა გაფრთხილებული არის თამბაქოს მიმართებაში, როგორ მოიქცენ რომ რამე იყოს თქვა ფაქტი თამბაქოს მოწევის და რა არის ის მისასალმებელი, რომ უბრალოდ კიდევ ერთხელ ქართველმა ერმა დაამტკიცა ის, რომ ჩვენ მართლაც ვართ ევროპელები და ჩვენთვის კანონი არის უზენაესი. დეპუტატები დღესვე ქალაქის თვითმმართველობაში იმყოფებოდნენ. კანონმდებლებმა შენობა დაათვალიერეს და ინფრასტრუქტურის შესაბამისობის აუცილებლობას გაუსვეს ხაზი კანონის ეფექტურობის მიზნით. საქართველოში 11000 ადამიანი იღუპება ყოველწლიურად მინიმუმ 10 წლით ადრე თამბაქოს მოწევის შედეგად. ძირითადი მიზეზი სიკვდილის არის სწორედ გულის ინფარქტი და ტვინის ინსულტი. გამოწეული თამბაქოს მოწევით და აქედან 2100 ადამიანი იღუპება პასიური მოწევის შედეგად. და მით უმეტეს სიმბოლურია, რომ ჩვენ დღევანდელ დღეს და ხვალინდელ დღეს ხვდებით საქართველოში სწორედ ერთი თვის თავზე იმ საკანონმდებლო ნორმის ამოქმედებიდან, რომელიც ჩვენ შარშან მივიღეთ საქართველოს პარლამენტმა და რომელიც ეხება თამბაქოს ბოლისგან, კვამლისგან თავისუფალ შენობებს. რესტორნებს, კაფეებს, ბარებს, საჯარო შენობებს, სამედიცინო დაწესებულებებს და სწორედ ჩვენ დღეს ამ სიმბოლური აქციით გვინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვათ იმას, რომ კანონი მუშაობს, როგორც ველოდებოდით მოსახლეობის და ჩვენი მოქალაქეების უმეტესი ნაწილი ძალიან მხარს უჭერს ამ კანონის აღსრულებას. არის შეიძლება ცალკეული უკმაყოფილება, მაგრამ 100 მეტი დარღვევა არ ყოფილა მთელი საქართველოს მასშტაბით ამ ერთის განმავლობაში, რაც უდაო ძალიან დიდი მიღწევაა და მეტყოლებს, რომ იცვლება სოციალური ნორმა. ნელ-ნელა და დარწმუნებული ვართ, 4 თვეში არავის აზრად აღარ მოუვა დახურულ შენობაში თამბაქოს გაბოლება და ჩვენი მოქალაქეების, საყოველი ადამიანების, მათთვის საყოველი ადამიანების სიცოცხლის და ჯანმრთელობის რისკის ქვეშ დაყენება. ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რომ მივდივარ სტადიონებში, მივდივარ გასართობი ცენტრებში, მივდივარ დათლებს, სადაც ადამიანების თავშეყრაა და უკვე სიგარეტის პრომლიდან თავისუფალ ტერიტორიებს ნახულობთ. ეს არის ჩვენი შვილების, ჩვენი თაობის, თუნდა ჩვენი უფროსების თვათ ჯანმრთელობის სრულად აუცილებელი, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ დაახლოებით 15-18 წელიწადია საშუალო განსხვავება ადამიანის სიცოცხლის ხანძლებების მწევლებსა და არამწევლებს შორის, გარდა ამისა ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ 15-18 წლის განმავლობაში ჩვენ პარდავთ შრომის მოყვარულ ადამიანს, რომელსაც შეიძლება თავის ქვეყანას გვერდში დაუდეს და ამავე დროს ღებულობთ დაავადებულ ადამიანს, რომელსაც შეიძლება მკურნალობა. ანუ ეს ძალიან დიდ გავლენას მოახდენს ჩვენი ქვეყნისთვის და ამერთითვის გამრობა ჩვენ ახლა ვიყავით დღეს რამონდიმე დაწესებულებაში პარლამენტართა ჯგუფი, რომლებიც მხარდამჭერები ვართ თქვა თამბაქოს საწინააღმდეგო, ანუ მოწევის თავშეყრის ადგილებში მოწევის საწინააღმდეგო კანონ პროექტის მიღებისა და შესაბამისად ნახულობ თუ რამდენად რეალურად შევიდა ეს ძალაში და ძალიან პაღობილები ვართ ამით, რაც უნდა წინააღმდეგობი იყოს ერთ და დარწმუნებული ვარ ის ადამიანების ვინც ეწეოდნენ და ვინც ჩვენი კანონის შემდეგ გადაეშვნენ წერას ადრე თუ გვიან ძალიან მალე, მადლობა გვეთქვენ ამის გამო. როგორც დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამმართველოს უფროსი გოჩა გიორგიძე აღნიშნავს, მონიტორინგის პროცესი მთელი ქვეყნის მასშტაბით გაგრძელდება. თავარი და უმნიშვნელოვანესი არის ის სწორედ ის, რომ მოხდეს ამ კანონის აღსრულება და ყველამ გაიგოს ის პასუხისმგებლობა, რომ თამბაქოს მოხმარებით არ უნდა დააზარალოს სხვა ადამიანი. შესაბამისად ამ პროცესს უნდა ძალიან მკაცრი მონიტორინგი. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, რომ თვითონ ჩვენი პარლამენტარები, ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატები ქუთაისის და ასევე პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის ხელმძღვანელი ჩაერთო ამ მონიტორინგის პროცესში, ხოლო ხვალიდან შეიძლება ესე ითქვას, ფაქტიურად ყველა საზოგადოებრივ ჯანდაცვას ყავს გადამზადებული სპეციალისტი, ექსპერტი, რომელიც დაიწყებს პერიოდულად მონიტორინგს სამედიცინო დაწესებულებების, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილების, სკოლების, ასე ვთქვათ, საჯარო სამსახურების, სარესტორნო ბიზნესის ობიექტების და ასე შემდგომ, რომ ყველგან მივაწვდინოთ ხვა და ყველა ობიექტი განვალ
გავანთავისუფლოთ თამბაქოს კვამლისაგან. დახურულ სივრცეებში სიგარეტის აკრძალვის რეგულაცია ძალაში 1 მაისიდან შევიდა.